2012 წელს მოუწყებლობა აღადგინა ბიძინა ივანიშვილის ტელევიზიამ მეცხრე არხი. ჩვენი მუშაობის მთავარი პრინციპი ძალიან მარტივია. არასდროს უნდა წახვიდე საკუთარი სინდისის წინააღმდეგ. ტელევიზიის დამფუძნებელი ივანიშვილის მეუღლე ეკატერინე ხვედელიძეა. ტელევიზიის სლოგანი იყო ყველაფერი შეკითხვით იწყება. ტელეკომპანიის ლოგო კი ასე გაგვიშიფრეს. ციფრცხრიანის მნიშვნელობა დაკავშირებულია ლათინურ სიტყვასთან novus, რაც ახალს სიახლეს ნიშნავს. ლურჯი ფერი ცისა და ზღვის ფერია. იგი ასოცირდება სიღრმესთან, სტაბილურობასა და გამჭვირვალებასთან. წითელი ფერი კი ჩვეულებრივ ასოცირდება ენერგიასთან, ძალასთან, სიმტკიცესთან, შეუპოვრობასთან. სამი ფერი ამასთან ასოცირდებოდა, ალბათ ტელეკომპანიის ფუძემდებლებისთვის ასოცირდებოდა ასე. ვიღაცას კი ამ სამი ფერის კომბინაციამ რუსეთის დროშაც კი გაახსენა. ყველაზე საინტერესო და დასამახსოვრებელი ივანიშვილის ტელეკომპანიის ხედში ჩართული დევიზია. ეცადე დაინახო მეტი. შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებაში ამ დევიზით მოვიდა. გთხოვა, მოგვიწოდა, დავინახოთ უფრო მეტი. ჩვენს თავში, ჩვენს წარსულში, გთხოვა, მოგვიწოდა, გავხდეთ უფრო დაკვირვებულები და უფრო ფხიზლები. ჯერ სადახართ, კაცო, მთელი ისა, ბიძინას სამზარეულოა, ნაჩალიჩარი. კიდე ყველაფერს არ მოყვები, რეები აქ ჩემთვის ნათხოვნი, რეები უპასუხე მას და ბოლომდე თუ გავა, ბოლომდე გავალთ ჩვენს და სულ გავაშიფლებ მაგის აი ამ რაღაც გეგმებს. როგორც კი რაინდა წოდებულმა ბიზნესმენმა ლევან ვასაძემ ლიდერად გამოაცხადა თავი, მოძრაობისა, რომელიც LGBT პრაიდის იდეის ავტორებს დაუპირისპირდა საქართველოში, ჟურნალისტებმა ვასაძის კავშირები გაიხსენეს რუსეთში მომქმედი ევრაზიული მოძრაობის ლიდერთან, ფილოსოფოს ალექსანდრე დუგინთან. ჯერ კიდევ 2013 წელს დუგინმა განაცხადა, მოსკოვმა სწორი გადაწყვეტილება მიიღო 2008 წელს და გენოციდისგან ერი გადაარჩინა. გაანთავისუფლა აფხაზეთი და სამხრეთი ოსეთი და ახლა пасухс агებს მათ საზღვრებზეო. Грузины говорят, верните нам Южную Осетию и Абхазию, мы подумаем о том, чтобы с вами там изменить отношения. На это как раз грузины всегда говорят, давайте так, вы все входите, вы входите в Евразийский союз, Грузия, и тут мы все найдем друг друга. Вы окажетесь в одном государстве с Южными осетинами и абхазами, мы окажемся в одном государстве с миллионами русских, которые остались в Казахстане, все найдут друг друга. И поэтому в рамках Евразийского союза переход на новый уровень интеграции, эти вопросы можно решить. Но то, что Россия никогда не отдаст Южную Осетию и Абхазию Грузии в том виде, в котором Грузия есть, да и вообще в каком бы то ни было, как национальному государству самосуверенному, это факт. Вот смотрите, если вдруг грузины, да, значит, затеют какую-то такую провокацию, при которой, значит, Россия вынуждена будет вмешаться, то вот здесь показано, допустим, вот от границы Южной Осетии до Тбилиси, да, 35 километров по прямой. 35 километров. Там расположена наша военная база. Ну, собственно, чего мы дурака-то валяем? То есть там реально есть серьезный плацдарм российской армии. როგორ გადავწყვეტოთ სიტუაცია უფრო რბილად, თუ საქართველო ევრაზიულ კავშირში აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთთან ერთად გაწევრიანდება. მაშინ ევრაზიის კავშირის ფარგლებში საზღვრების დემარკაციის საკითხი მნიშვნელობას კარგავს, ისევე როგორც მაგალითად ევროპაშიო. Как хорошо звучала бы предложенная формула Картлико-Хитинское царство или даже Грузинское царство в составе Русской Православной империи Третьего Рима. Так ведь и было задумано и русскими, и грузинами, царями нашими, и первосвященниками, и поддержано было народом. Но что-то пошло не так. You believe there are certain liberal groups, primarily in the United States,
that are trying to erode Georgia's Christian heritage and values, right? Hi, George. Yes, and I wish he was only in Georgia. I actually wish he wasn't in Georgia or anywhere else in the world, but... 10 დღის წინ, როცა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ბიზნესმენი ლევან ვასაძე გამოჩნდა, თავად კი გვარწმუნებდა ეს არაა პოლიტიკური სივრცეო, მაგრამ ფაქტია მის მიერ შექმნილმა რაზმებმა ნიშნულოვნად შეარყიეს ქართული პოლიტიკური ცხოვრება. ლევან ვასაძეს სწორედ დუგინთან მეგობრობა გაუხსენეს, კერძოდ რუსი პოლიტოლოგის, ფილოსოფოსის 2008 წელს ჩაწერილი ინტერვიუები, სადაც დუგინი საქართველოზე საუბრობდა. სწორედ ეს ჩანაწერები უჩვენეთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, პოლიტოლოგ კოტე შუბითიძეს. Свобода Грузии, свобода Осетии под единым протекторатом России. Танки над Тбилиси. Единственная формула нашей победы. Да здравствует наша власть, да здравствует наш народ, да здравствует наша доблестная российская, осетинская, абхазская армия. ლევან ვასაძემ აღნიშნა ახლა ამ დღეებში, რომ თითქოს დუგინმა, ალბათ სხვა გზა არ ქონდა, უნდა გაემართლებინა თავი, ყოველთვის ასე თქვა, რომ დუგინმა შეიცვალა თავის პოზიცია, ის პოზიცია აღარა აქვს, რომელიც მას ჰქონდა 2008 წელს. 2008 წელს გვახსოვს, რომ ის ლაპარაკობდა სისხლის გუბეებზე, რომლებიც ელის საქართველოს და თუ არ შევა აი ამ ევრაზიულ კავშირში. ალექსანდრე დუგინთან? ალექსანდრე დუგინი, როგორც მე არაერთხელ გამიცხადებია ეს ქართულ მედიაში, მე გავიცანი. ბიჭო, რა დაგემართა, თქვენ კაი ხალხო, ხო შევთანხმდით, რომ წყნარად ვიქნებით, რა უბედურებაა ეს. ყველა ვინც ვერ შეინარჩუნებს სიმშვიდეს, აიღებს ხელში ნებისმიერ იარაღს, შეიგინება, იფურთხება, ვერ მოთოკავს თავის ვითომ ქართულ ემოციებს, არ არის ჩვენი გუნდის წევრი რა. ხომ არ აქვს ინფორმაცია მართლა შეიცვალა თავის პოზიცია თუ ეს უბრალოდ რაღაც უნდა ეთქვა და აი გადაწყვიტა ასე გაემართლებინა თავისი როგორც ამბენ მეგობარი. აი არ ვიცი ლევან ვასაძე რატო არის ასე ვთქვათ დუგინთან, მაგრამ დუგინთან რატო არის შეიძლება რაღაც იდეოლოგიური თანხმობა ნამდვილად გქონდეთ ამაც, რაღაცა რწმენებზია ხო აქ საუბარი და შეიძლება სწავლეთ მართლა რაღაც ერთმანეთს, მაგრამ რატო ამართლებს ესე იაფასიანად არ ვიცი, თქვენ თუ გადახედავდით ბოლო პერიოდში, ბოლო თვეების განმავლობაში დუგინის განცხადებებს, იგივე სომხეთთან დაკავშირებით, პირდაპირ აცხადებს, რომ სომხეთი თუ არ იქნება ევრაზიულ კავშირში, არ იქნება საერთოდ. ამიტომ ეს რევოლუციის შემდგომ კი ამაზეა საუბარი. მანამდე ეს დღის წესრიგში არის დამდგარა, ხო? ევრაზიულ კავშირში იქნებოდა თუ არ იქნებოდა სომხეთი. სასაცილოც კი არის იმას საუბარი, რომ დუგინი, რომელიც არის მთავარი იდეოლოგი, ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგი, დღეს ნეოიმპერიალისტური რუსული მანქანის შეიცვლის პოზიციებს საქართველოს მიმართებაში, მით უფრო როგორც ვასაძე ამბობდა, თვალებში ჩახედა და რაც აზრები შეაცვლა, ეს სასაცილოა. მაგრამ ეს მისი პოზიცია ნელ-ნელა სამწუხაროდ პოპულარული ხდება საქართველოში. პოზიცია, როცა ვლაპარაკობთ აფხაზეთზე და ცხინვალზე, საქმე ის არის, რომ დუგინის მოსაზრება არის ასეთი, რომ თუ საქართველოს შევა ევრაზიულ კავშირში, მაშინ ეს საზღვარი, ეგრეთ წოდებული საზღვარი, რომელიც არსებობს და ტერიტორიული პრეტენზიები, რომელიც შეიძლება ქონდეს საქართველოს, როგორც ის თავად ამბობს, ცხინვალის მიმართ და ოსეთის მიმართ, აღარ იქნება, იმიტომ რომ ყველა ვიცხოვრებთ ერთ ევრაზიულ კავშირში. და რა დასამალია საქართველოში ძალიან ბევრი იმეორებს ამ მოსაზრებას. ქალბატონი ნინო ბურჯანაძე ამბობდა, რომ მოაგვარებს ეს აფხაზეთის და ცხინვალის პრობლემას თუ ჩვენ ხელახლა დავუმეგობრდებით რუსეთს და აგერ ბატონო ვასაძეს. ბევრს შეიძლება ეს მოსაზრება მართლა მოეწონოს. ბევრში არ დაგეთანხმებოდით, უფრო ჩანან ის ადამიანები, ვინც შეიძლება ამას ემხრობოდეს, ან ეს იდეები მოსწონდეს. ჩანან ალბათ იმიტომ, რომ აი ვერის პარკშიც ვნახეთ, რომ უფრო ხმაურიანები არიან, უფრო აგრესიულები. თუმცა ბოლო პროცესებიდან გამომდინარე, ისიც ვნახეთ, რომ როცა რუსეთს ეხება საქმე და როცა უკვე კაფიო ჩანს და ხელშესახები არის რუსული, ასე ვთქვათ, პროპაგანდა თუ დეზინფორმაცია თუ რაც მსგავსი, ხო, და რუსული იმპერიალიზმი თბილისში, ბევრად უფრო მეტი არის ის ადამიანი, ვინც არ ეთანხმება ამ იდეებს და აბსურდულად მიაჩნია რუსეთთან რაიმე სახის კავშირში შესვლა, ვიდრე დუგინის მოსაზრების გამძიარებლები. Сейчас не столько Тбилиси, как является нашей целью, сколько установление военно-политического, военно-стратегического контроля над морской зоной Грузии. То есть это в первую очередь закрепление нас в Поте, это Мингрелия, это Гурия, но там нет портов.
хотя это часть области, которая тоже имеет выход к морю, и это самое главное порт Батуми, то есть Аджария. Вот три темы. Как России установить свой военно-стратегический контроль над морским побережьем Грузии. Это будет означать военную блокаду Тбилиси, и уже доставка серьезных вооружений со стороны НАТО будет исключена или минимализирована. დუგინის ბიოგრაფიის მოყოლით თავს არ შეგაწყენთ. თუმცა ერთი დეტალი საინტერესოა მის ცხოვრებაში. გორბაჩოვის პერესტროიკის ეპოქაში რუსი ანალიტიკოსი პატრიოტული ორგანიზაციის პამიატის წევრი გახდა. Основную цель программы вашего общества. Истинная культура, истинная духовность должна происходить из традиций, из наций. И вот мы считаем, что нация является носителем древних традиционных ценностей. Мы уважаем наших предков и считаем, что они были не глупее нас. И предки наших предков были не глупее нас, а подчас и умнее. Ведь с каких героев мы видим в нашем прошлом и кого мы видим вокруг. Каких прекрасные события, какие подвиги, какое величие мы видим в истории и что мы видим сейчас. მაშინ ამ ორგანიზაციას კიდევ ყავისფერთა კრებას უწოდებდნენ. ეს პამიატი ეწინააღმდეგებოდა გორბაჩოვის რეფორმებს და საბჭოთა კავშირის ინტეგრაციას დასავლეთთან. გამოირჩეოდა გამომწვევი ანტისემიტიზმით. დუგინი თანმიმდევრული დარჩა ამ პრინციპში და თავისი ფასეულობებისთვის არ უღალატია. თუმცა კოტეშუბითის თქმით, ბევრი რამ რუსი ნაციონალისტების რიტორიკაში შეიცვალა. ანტისემიტიზმი ახლა ანტიამერიკანიზმმა ჩაანაცვლა. საქართველოშიც ხომ შეიცვალა მტრის ხატები. ზუსტად ისე. დუგინი ძალიან ხშირად ეხება ხოლმე ყოველ შემთხვევაში ეხებოდა ხარ ვიცი ამ ფერადი რევოლუციების თემას და სხვებიც ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს მაგალითად ზატოლინი, ბაბურინი, ესე იგი მარტო დუგინი არ არის, უბრალოდ ამ კაცს აქვს ეს კიდევ რაღაცა ინტელიგენტი ფილოსოფოსის ნიღაბი და ნუ უფრო საშიში არის ჩემი აზრით. და უფრო დაახლოებულია პუტინთან ვიდრე სხვები. ეს ხო? ეს ყველაზე ახლოს არის კრემლთან რა თქმა უნდა ეს. ანუ პირდაპირ შეიძლება ითქვას რომ იდეოლოგია. ეს იდეოლოგია, რადგან ამაზე არც არავინ არ დაობს, რომ დუგინი პუტინის იდეოლოგია არის. პუტინს აი ამ მისწრაფებებს ყირიმის ანექსიაზე, საქართველოში შემოჭრაზე, თქვენ თუ გინახავთ ჩეჩნეთის კამპანიას, ომებს როგორ ამართლებს ეს კაცი დუგინი, ნახავთ რომ პირდაპირ არის თეორიულ ნარატივს უქმნის პუტინს იმისას, რაც აკეთებს მე ის. შეიძლება პირიქითაც ხდებოდა პუტინი აკეთებს და მე ეს ამართლებს, მაგრამ იდეურად არის სრული თანხმობა. ანუ რჩეველია. რჩეველია კი? აი ბიზინა ივანიშვილს ნუ პრინციპში არ ყავს. ხუხაშვილი ყავდა ესეთი. ხო და ეხლა აღარ. ეხლა აღარ ყავს ალბათ, არ ვიცი ხო. ნუ ვიღაც ხო ყავს ალბათ. ვიღაც არ ვიცი, შეიძლება გააჩნია პუტინს არ ვიცი ოფიციალური ზოგი ამბობს კოკაყანდიაში. ეგენი უფრო პიარის მიმართულებით, მაგრამ იდეურად მე მგონი იმდენად იდეურად ნიჩე ყავს. კარგი. Dugin is an unemployed clown that's just a joke in Russia that he seems to have a very small use for the secret services in Russia to make contact with far-right groups in Europe who were traditionally very fringe. They were a joke and he was a joke, but we live in a time where the clowns have seized power everywhere, and some of these movements have become significant. Во имя Отца и Сына и Святаго Духа. Аминь. და მაინც კონკრეტულად როგორ მუშაობს ეს რუსული პროპაგანდა? აქვთ თუ არა რუს პატრიოტ პროპაგანდისტებს რაღაც ერთი სტილი, რომლითაც ისინი ადამიანის გონებაში შეღწევას ცდილობენ. ამ კითხვით მიმართეთ ბრიტანელ ჟურნალისტს პეტერ პომერანცევს, რომელიც 10 წელზე მეტია სწავლობს რუსეთის პოლიტიკას და კრემლის პროპაგანდისტების ამ სტილს. პეტერ პომერანცევი სწორედ საქართველოში იმყოფება. What Putin does do, and I think this can't be underestimated, is just have this beacon of I don't want to use the word evil, but let's call it evil. Just have this beacon of evil flashing all the time as a signal to all the other bastards in Europe and beyond that we've got your back. There's a great power out there, or a big power out there that will give you money, support, whatever. That's a huge role. So all these little Putins that have popped up all over Europe, you know, the Salvinis, the Le Pens, all these the Farages, all these sort of people of a politics that we thought we'd left behind. You know, they the fact that there's someone supporting them and who has got their back and has raised this beacon and this big flag. And it's not about ideology, it's more about kind of this nastiness and aggression. I think that's a huge
we can't underestimate how big that is, or else they were just these little people in different countries doing little things. So it's very hard to quantify that, but I think it's very important. პეტერ პომერანცევი თბილისში სწორედ იმ დროს იმყოფებოდა, როცა საქართველოს დედაქალაქში ხალხი ისევ ქუჩაში გამოვიდა საპროტესტო აქციაზე. მას შემდეგ, რაც რუსეთის დუმის დეპუტატი სერგეი გავრილოვი ეგრეთ წოდებულ მართლმადიდებლური საპარლამენტო ასამბლეის სხდომაზე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში მოკალათდა და სხდომის სპიკერობა გადაწყვიტა. Russian Orthodox Church works in a close relationship, in a symphony, to quote Byzantine ideas, with the Kremlin, and it's definitely seen as not just soft power, but part of sharp power. Soft power is about attracting people to Russia, which maybe it builds ties in that classical way, but sharp power is much more subversive. So what we saw in eastern Ukraine during the kind of these very engineered uprisings in eastern Ukraine, on Donetsk and everywhere, there was the first stage when people would come out onto the streets to say we want to join Russia. It was usually small groups of people, not very popular at first, and often led by Russian Orthodox priests who'd arrived sometimes just a year before. Many Ukrainians feel they'd been sent there in preparation for some sort of operation. We don't know what operation. Nobody could predict the Maidan, but so definitely Ukrainians felt that the Russian Orthodox Church was part of a front of not soft power, but of sharp power and of subversion, and were political actors. They all then ran away, they all fled Ukraine, but they were the ones gathering people saying, in Severodonetsk, in eastern Ukraine, saying, come on Russian troops, come on Putin, let's rejoin Russia. So this was just like, this is not soft power, this is power, but dressed up as priests. ჩვენ ახლა თუ ადამიანს არ ვიცი რატომ გონიათ რომ ეკლესია აფრიკავშირში იყო იმ აგრესიასთან ძალადობასთან რაც იყო. ჯერ იყო საპატრიარქოს განცხადება, როგორც მე მახსოვს, რომ არ უნდა დაეშვათ ეს ასე ვქვი მსვლელობა რუსთაველზე, თუ სადაც აპირებდნენ ჩატარებას და შემდგომ დაემთხვა კარგად დროში ვასაძის გააქტიურება. ზედმეტად გააქტიურება, თორე ვასაძე არ უსარყოფლია პასიური ხო, ამართლებით დრო და დრო თავს იჩენს ხოლმე. ამიტომ ოღონდ ეკლესიაზე საუბარი ხა გუშინ ჩვენ არ დავამთავროთ ამით, იმიტომ რომ მესამე თავარი სერია იწყება მეორე დღეს, როდესაც გავრილოვი ჯდება პარლამენტის თავმჯდომარის სკამში. ეს უკვე არის ისტორიები დაუკავშირდა ერთმანეთს. კი, რა თქმა უნდა დაუკავშირდა. ის აგრესია, რომელიც საზოგადოებაში დათესეს სხვადასხვა ჯგუფებმა, იქნებოდა ეს ვასაძე და მისი ჯგუფები თუ ხელისუფლება თავისი პასიურობით, რომელსაც არაფერი არ გააკეთა, თქვა პირიქით უსაფრთხოებას ვერ დავიცავ ადამიანების, თქვა ის რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვანია გავრილოვის და ამ ასამბლეის ვიზიტი და შემდეგ. ამ ყველაფერმა ჯამში კომბინაციაში გამოიწვია ის რომ აგრესია და პროტესტი გაიზარდა საზოგადოებაში. განსაკუთრებით ახალგაზრდებში ბუნებრივია, იმიტომ რომ არ ვიცი უფროსი თაობებისთვის როგორ არის, მაგრამ რუსი დეპუტატის დანახვა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში და მანამდე პრეზიდენტის სასახლეში, სადაც ქართული ცეკვით, სიმღერით და სუფრით შეხვდნენ და დიდი მიღება გაუმართეს, არ არის ჩემს ყოველ შემთხვევაში ესე არის, რომ არ არის, ასე ვთქვათ, ბუნებრივი და ნორმალური მოვლენა, მით უმეტეს 2008 წლის ომის მერე. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ საშუალება გქონდა გავსაუბრებოდით სერგეი გავრილოვს, რომელიც ასამბლეის პრეზიდენტია. ჟურნალისტები დამინტერესდით, გრძნობს თუ არა ის გარკვეულ უხერხულობას იმ განცხადებების გამო, რომელიც მან გააკეთა საქართველოსთან მიმართებაში. სერგეი გავრილოვმა მცირე კომენტარი გააკეთა მედიასთან და როგორც ის აცხადებს, ის არავითარ უხერხულობას არ გრძნობს, იქედან გამომდინარე, რომ საქართველო მისი მეორე სამშობლოა. No, discomfort. არანაირი დისკომფორტი არ მაქვს. მე ბედნიერი ვარ, ეს ჩემი სამშობლო საქართველოა. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ჩვენ ხვედავდით ის ვითომ პატრიოტები და სინამდვილეში რუსეთის გავლენის აგენტები, როგორც ცდილობდნენ ამ რელიგიური თემატიკით. ჩემი აზრით ძალიან უნიჭოთ სპეკულაციას და არ იყო შემთხვევითი რომ მათი ბუნდღაც არ იყო, არ გამოჩენილან ისინი ანტისაოკუპაციო აქციაზე და თვითონ ბატონი გავრილოვი და ეს ყველაფერი მათ არ დაუგმიათ. ისინი არიან იგივე დუგინის მეგობრები და დუგინი ვინ არის ყველამ კარგად იცის, რომელიც მოითხოვდა თბილისში რუსული ტანკების შემოყვანას. გიორგი კანდელაკი საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ევროპული საქართველოსთან ამ საპროტესტო აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო. უბრალოდ ერთ-ერთი პირველი პარლამენტარი, რომელმაც საპროტესტო აქცია კოლეგებთან ერთად იქვე პარლამენტის ტრიბუნასთან გამართა. გიორგის კითხეთ რუს ანალიტიკოსებზე, რომლებიც დღეს უშუალოდ არიან ჩართულნი პუტინის იმპერიულ პოლიტიკაში.
აი კომიკურია ალბათ, რომ აი ამ ორგანიზაციის, რომელიც თავს უწოდებს მართლმადიდებლურ საპარლამენტო ასამბლეას, ამის პრეზიდენტი არის ბატონი გავრილოვი, რომელიც წარმოადგენს კომუნისტურ პარტიას. როგორ შეიძლება კომუნისტი იყოს რაიმე ქრისტიანული ან რელიგიური, თუმცა ქრისტიანული, თუმცა მართლმადიდებლური ორგანიზაციის რამე თანამდებობის პირი, რაიმეს თავმჯდომარე, რომ ბატონი გავრილოვი თავს აცხადებს კომუნისტური პარტიის ფუძემდებლების, ასე ვთქვათ, იდეის გამგზელებლად და ყველამ იცის რომ კომუნისტურმა პარტიამ და მისმა, ასე ვთქვათ, წინამორბედებმა იმსხვერპლეს მილიონობით ქრისტიანი, მილიონობით მართლმადიდებელი და ძალიან ბევრი რელიგიური მოღვაწეც. მათ შორის საქართველოშიც, მაგრამ რუსეთშიც, რა თქმა უნდა, ალბათ იმედია დრო მოვა და ამას რუსეთშიც მიექცევა ყურადღება და დაიდება, ასე ვთქვათ, ხმამაღლა ითქმება პირველ რიგში რა უქნა საკუთრივ რუსეთს კომუნისტურმა პერიოდმა და კომუნისტურმა პარტიამ. ეს ისტორიული შეფასებაც იმედია, რომ ჩვენ მოვესწრებით ამ შეფასების გაკეთებას რუსეთში, ისევე როგორც ეს მოხდა გერმანიაში ნაცისტურ პარტიასთან მიმართებაში. სინამდვილეში, აი, ალბათ არ იქნება გადაჭარბებული თუ ვიტყვით, რომ აი ეს ციკლი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ რუსეთში გვაქვს პირველ რიგში, იმიტომ რომ არ მომხდარა კომუნიზმის გასამართლება, ისევე როგორც გერმანიაში მოხდა ნაციზმის გასამართლება. იმიტომ რომ დღევანდელი პუტინის რეჟიმის ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია ემყარება მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების ფაქტს და იმ სრულიად ტყუილ ნარატივს ტყუილებს გამოგონილ ისტორიას მეორე მსოფლიო ომისას, რომელიც იწყება 51 წელს და არა 39 წელს. აი ეს პერიოდი მაგალითად, ეს ერთ-ერთი არაერთადერთი მაგალითია, რომელიც ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია ამ ჩვენს იდეოლოგიურ ბრძოლაში, რომ მეორე მსოფლიო ომი 51 წელს კი არ დაიწყო, 39 წელს დაიწყო და მაშინ ჰიტლერი და სტალინი იყვნენ მოკავშირეები, ხო? ასე რომ ეს სიმბოლო, ნიშანდობლივი სიმბოლოა კომუნისტი, როგორც ცდილობს აი მართლმადიდებლობის თემით манипуляციას და სხვადასხვა შორის ჩვენ ვიპოვნეთ მისი ერთ-ერთი ინტერვიუ 2015 წელს მიცემული თუ არ ვცდები, სადაც იგი ამბობს, რომ აი რუსეთმა და პროგრამული ინტერვიუა, რომ რუსეთმა საკუთარი სტრატეგია საქართველოში, საკუთარი გავლენის აღდგენის სტრატეგია უნდა ამ სტრატეგიაში უნდა დაეყრდნოს რელიგიურ თემატიკას. და აი მაქსიმალური ენერგია უნდა დახარჯოს რუსეთმა რელიგიური თემატიკის აქტუალიზაციაზე. პრინციპში აქციები, რომლებიც თბილისში წლის ყველაზე გრძელ დღეებში გაიმართა, საქართველოში რუსული პროპაგანდისტული პოლიტიკის ჩაშლად შეიძლება მივიჩნიოთ. არ არის გამორიცხული, რომ არც მოსკოვი და არც ქართველი, ასე ვთქვათ, პრორუსი პოლიტიკოსები არ მოელოდნენ ხალხის ასეთ პროტესტს, ასეთ ერთსულოვნებას. ყველა ხელი ავწიოთ აპოლიტიკური, ვინც არის ხელები ავწიოთ ყველა რა. დუგინის გეგმა კიდევ უფრო მეტად დაცილდა რეალობას. ამას ნინო დანელიას ადასტურებს. ყველაფერი ხო დუგინით დაიწყო ფაქტიურად. ეს არის საინტერესო. ჩვენ დაგვავიწყდა, რომ ამ პირველი მოქმედების გმირები იყვნენ ლევან ვასაძე, დუგინის მეგობარი და ის აქციები, რომლებიც გაიმართა იმ პერიოდში. მართლა მაინტერესებს, აი აჩრდილებს თუ ხედავთ აქ ჩვენ ამათ უწოდეთ რუსი ქართველოლოგები, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან იდეოლოგიას დღეს საქართველოს წინააღმდეგ. რისი იმედია თვათ და შეიძლება თუ არა მათი კვალი დავინახოთ იმაში, რაც მოხდა ეს დღეები.
იცი რა, თავარი პრობლემა არის სწორედ ეს, რომ რუსეთი ქმნის იდეოლოგიას იმისთვის, რომ შეინარჩუნოს პოლიტიკური გავლენა, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში. ამით ის ცდილობს საკუთარი სისტემის, საკუთარი ეკოსისტემის დაცვას და სხვა არაფერი არ წერია რუსეთის უშიშროების მთავარ დოკუმენტში, სადაც ნათქვამია, რომ რუსეთის მთავარი მტერი ეს არის დასავლეთი და დასავლური ღირებულებები. და რუსეთმა უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ აღმოფხვრას ეს დასავლური ღირებულებები. როგორ აკეთებს ამას? პირველი, არა მხოლოდ საქართველოში, ყველა ქვეყანაში რუსეთი პოულობს ორგანულ პოლარიზაციას საზოგადოებაში. პოულობს რა არის ამ საზოგადოებისთვის ყველაზე უფრო ემოციურად მტკივნეული თემა, რომ გამოდოს კაუჭი და მთელი საზოგადოება მიიყვანოს აფექტამდე, სადაც ჩვენ ან ერთმანეს დავერევით, ან დემოკრატიულ სისტემას დავამხობ, ან დაუწყებთ ძლიერ ხელს ძებნას, რომ რაღაცნაირად დაგვაშოშმინოს. ამას აკეთებს მარტო საქართველოში კი არა, ამას აკეთებს ამერიკაში, სადაც შეეცადა ემიგრანტების წინააღმდეგ მიექცია ადამიანები. ამას აკეთებს ევროპაში, სადაც ნაციონალისტურ ტალღას აღღვევებს. ამას აკეთებს საქართველოში, სადაც ცდილობს, რომ გამოიყენოს ჩვენი ძაფრი, ესეთი რელიგიური იდენტობა და ქართული იდენტობა და გადაწყვეტა, რომ მისთვის ეხლა ყველაზე უფრო მომგებიანი თემა არის სწორედ LGBT თემის აქტივიზმი და ის ღირსების მარში, რომლებიც აქტივისტებმა დაგეგმეს. რომ ესეთი კავშირები ხელოვნად ვერ იქნება. თუ რაღაცა საერთო არ აქვთ ამ კავშირში შემავალ წევრებს, ხო, ან იდეები, ან ღირებულებები, ან მიმართულება საითხედავენ თავის თავს. ნუ მაგალითად იტყვის, რომ საბჭოთა წარსული არის საერთო. რომლის გრევას დიდ ბოროტებად მიიჩნევდა პუტინი, ასე რომ. კი, გეოპოლიტიკურ კატასტროფად მიიჩნევდა, მაგრამ საბჭოთა წარსულის აღდგენა და საბჭოთა კავშირის აღდგენა, ეხლა რაც არის ჩვენ იმაზე ვისაუბროთ, რომ ნამდვილად არიან ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არიან ისეთი ადამიანები, ბევრი არიან, რომელსაც აქვთ რაღაცა ნოსტალგია საბჭოთა კავშირის მიმართ, მაგრამ არ არის პოპულარული, აღარ არის პოპულარული, მათ შორის ისეთ ქვეყნებშიც კი, სადაც რაღაცა დემოკრატიული რევოლუციები და გარდაქმნები არ მოხდა. პარლამენტში ჩვენ დაგვიჯდა იმპერიალისტი კაცი, რომელმაც დაიწყო სხდომის წაყვანა დარბაზში, სადაც ხელი მოვაწერეთ ქვეყნის დამოუკიდებლობას, ხო? იმ ქვეყანაში, სადაც საბჭოთა კავშირშიც კი მთელი ერი გამოვიდა ქუჩაში იმისთვის, რომ დაეცვა ქართული ენა და უცებ რუსეთმა გადაწყვეტა, რომ სწორედ მართლმადიდებლობის თუ მართლმადიდებლური ქვეყნების ფორუმი წაიყვანოს. ესეც ხომ არ არის შემთხვევითი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ლოგიკური ჯაჭვი, არა მხოლოდ რუსეთის მცდელობის, რომ აქ საკუთარი გავლენა შეინარჩუნოს, არამედ ჩვენი ხელისუფლების მავნებლობის, რომელიც თუ პირდაპირ რუსეთს არ გვაბარებს, ცდილობს აი ამ რაღაცნაირ მისი თქმით ორპოლუსიან ქვეყანაში შენარჩუნება საკუთარი ხელისუფლების, მას უნდა რომ რუსეთს არაწყენინოს და ამას ღიად ამბობს, რომ მოდით ნუ გავაღიზიანებ, მოდით იქნებ გადავდოთ ცოტა ხანი რაღაცა ისეთი თემები, რომლებიც მას აღიზიანებს, მოიგონეს დახურული ფორმატი ამ რაღაცა გაურკვეველი აბაშიძე კარასინის, რომ ჩვენ ვერაფერი ვერ გავიგოთ, რა ხდება იქ, რა მოლაპარაკებები აქ, აბედინებენ რუსეთს ხელი გვიქნიოს და არჩევნებს დავაკვირდებით და ვნახავთ როგორი შედეგები გექნებათ, ხო? ამიტომ ძალიან ლოგიკურია, რომ ამ ამბავმა გამოიწვია საზოგადოების ესეთი მძაფრი აღშფოთება. რუსეთს და ესეთ ძალებს ზოგადად არ აინტერესებთ შენ ვინ ხარ, რას აკეთებ, როგორ გინდა განვითარებას. მათ აქვს თავის დღის წესრიგი, მათ სურთ რომ ქონდეთ იმპერია. და ეს იმპერია რაზე იქნება დამყარებული და როგორ იქნება, რა იდეების გარშემო გაერთიანებენ ვიღაცებს. ამას არ აქვს მნიშვნელობა. ამიტომ თავში ასეც ვამბობდი, სხვადასხვა იდეების ცადეს, სხვადასხვა ეტაპზე, რაღაცება იმუშავა, რაღაცება არ იმუშავა და ეხლა ჩემი აზრით უბრალოდ უყურებთ ჰიბრიდულ მოდელს, სხვადასხვა კომპონენტები აქვს აღებული, იქნება რელიგია, კულტურა, დეზინფორმაცია, რაღაც ეთნიკური შუღლის გაყრა და აი ამაზე ცდილობენ ეხლა რომ ასე ვთქვათ, დაამყარონ თავისი ძალაუფლება. ყოფენ ადამიანებს, მერე აკონტროლებენ, ერთმანეთს შეაზიზღებენ და მერე თვითონ მოგვევლინებიან შუამავლებად და ეს არის ის, რასაც რუსეთი აკეთებს და რუსული იდეოლოგია. სხვანაირად უბრალოდ ვერ შეინარჩუნებენ იმპერიას, მათიც უნდა გავიგოთ. Другим новостям. Российским авиакомпаниям с 8 июля временно запрещается летать в Грузию. Турагентствам рекомендовано не продавать туда путевки, а правительству поручено обеспечить возвращение из Грузии россиян, которые там сейчас находятся. Все это положение указа Владимира Путина подписан сегодня и уже вступил в силу. Как сказано, в целях защиты граждан Российской Федерации от преступных или иных противоправных действий.
გაზაფხული კლავაც დამხატვენო ცის რასულის გმაყარაკარი მოდი ალვის ხელზე მოეხმიე ჩემი საქართველო ჩემო სიამაყე ჩემო სადარდელო ჩემი საქართველო აკარი მეცად ჩემი ღამე უნდა გავატება ჩემი საქართველო 21 ივნისს სწორედ ყველაზე გრძელი დღის წინ საქართველოს ხელისუფლებამ საპროტესტო მიტინგი გაზით და რეზინის ტყვეებით დაშალა. რამდენიმე ადამიანს თვალი დაუზიანდა. თვალახვეული სახე ამ საპროტესტო აქციების თავისებური სახე გახდა. და ვინც ის შესაძლებელია ქართული ოცნების ფინალიც გახდა. ოცნებისა, რომელმაც დაიწყო დევიზით ეცადე დაინახო უფრო მეტი. ჩემო სადარდელო Siamo sadardelo